ხედავთ რომ COVID ვითარება ყოველდღიურად მძიმდება ქვეყანაში და ჩვენი ექიმები აკეთებენ ყველაფერს შესაძლებელს და შეუძლებელს იმისთვის რომ თითოეული ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინონ, მაგრამ იმავდროულად ჩვენ ხედავთ ამას რომ მძიმე COVID ვითარებას ხელისუფლება იყენებს პროპაგანდისტული მიზნით რომ გაამართლოს ადამიანების იძულებითი ვაქცინაცია და მათი შევიწროება ამ ნიადაგზე. პირდაპირ მინდა ვთქვა რომ იძულებითი ვაქცინაცია არის სიცხლის ამართლის დანაშაული და გერმანელი ფაშისტების შემდგომ ასე მასობრივად ეს არავის არ უცდია, რასაც ახლა ცდილობენ. იძულებითი ვაქცინაციის ერთ-ერთი ფორმა არის, როდესაც ადამიანებს სამსახურში აიძულებენ აცრას და როდესაც მათ ეუბნებიან, რომ თუ არ აიცრებით სამსახურზე არ იქნებით დაშვებული. ჩვენ უამრავი უწყება დაგვიკავშირდა ასეთი ინფორმაციით, ყველაზე მრავალრიცხოვანი შეტყობინებები მოდის საქართველოს სკრინინგიდან, თავდაცვის სამინისტროდან, დღეს გააკეთა ბანკების ასოციაციამ ანალოგიური განცხადება. და ზოგადად ეს ეგრეთ წოდებული სამსახურებრივი და კორპორატიული აცრები არის ცალსახად უკანონო, იმიტომ რომ ვაქცინაცია ეს არის ადამიანის პირადი გადაწყვეტილება და როდესაც სამსახურიდან კოლექტივი მიყავთ და აცრიან, ეს ამას არაფერი გამართლება არ ქვია, ადამიანი არის ადამიანი და არ არის ცხოველი, რომ ჯოგივით მირეკოს სადღაც. ვისაც უნდა აიცრება თვითონ და ნებისმიერი ზეწოლა საწარმოს ადმინისტრაციის მხრიდან ამ შემთხვევაში არის კანონის დარღვევა. მეორე ფორმა იძულებითი ვაქცინაციისა და აი ეს ვთქვათ კანონ დარღვევისა არის ის, რაც განაცხადა ამირან გამყრელიძემ, რომ 1 სექტემბრის თუ რაღაც პერიოდის შემდგომ ადამიანები, რომლებიც არ იქნებიან აცრილი ტესტირებაში გადაიხდიან ფულს, ხოლო ვაქცინირებული ადამიანები, მათთვისაც სავალდებულო იქნება ტესტირება, თუმცა მათთვის ეს იქნება უფასო. ეს არის ცალსახად კანონ დარღვევა გამომდინარე იქიდან, რომ თუ კი ტესტირება მაინც სავალდებულო არის და ვაქცინაცია ასე ვთქვათ ამასთან პირდაპირ მიმართებაში არ არის, რასაც თვითონაც ადასტურებენ, მაშინ აი ეს ფინანსური ერთგვარი წახალისების და შეზღუდვის დაწესება საქართველოს მოქალაქეებისათვის არის აგრეთვე ვაქცინაციის იძულება. ჩვენ რა თქმა უნდა ამას ყველაფერს გავასაჩივრებთ და დარწმუნებული ვარ, რომ დადღება დღე, როდესაც ეს ადამიანები პასუხსაც აგებენ ამ ყველაფრისათვის. მე ვფიქრობ, რომ ისევე როგორც ევროპის ქვეყნებში იმართება, საქართველოსაც უნდა მოეწყოს მასობრივი აქცია ამ იძულების წინააღმდეგ და სავარაუდოდ ამ აქციას ჩვენ გამოვაცხადებთ 4 სექტემბრის შემდგომ, როდესაც მოიხსნება სატრანსპორტო შეზღუდები, მაგრამ მანამდე დარჩენილი დრო ჩვენ უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად ეფექტურად სამართლებრივი დავებისათვის. როგორც ადრე განვაცხადეთ, თავისუფალი საქართველო გაუწევს ყველას უფასო იურიდიულ დახმარებას, ვისაც სამსახურში ავიწროებენ. უკვე არის რამოდენიმე შემთხვევა გათავისუფლებისა დღეს დაგვიკავშირდნენ ერთ-ერთი სტიპიდან და ამ ბრძანების გასაჩივრებასაც ვაპირებთ, მაგრამ შეიძლება ადამიანი არ გაათავისუფლონ სამსახურიდან, მაგრამ სხვაგვარად დაუწესონ შეზღუდები და ჩვენ ასეთ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, სამართლებრივი დაცვის ზომებს მივიღებთ. ამისათვის უბრალოდ საჭირო არის, რომ თითოეული თქვენთაგანი შეგვეხმიანოს თავისუფალი საქართველოს Facebook გვერდზე, ან ჩვენს web გვერდზე FreeGeorge, ან შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ელექტრონული ფოსტის მისამართზე და ჩვენ თითოეულ თქვენთანგანს დაუკავშირდებით და გაუწევთ საჭირო იურიდიულ დახმარებას.